მე დარწმუნებული ვარ იმაში, რომ რუსეთი ვერასოდეს ვერ განათავსებს თავის რაკეტებს მექსიკაში, მანამ სანამ ამერიკის სახელმწიფო იქნება ესეთი ძლიერი ფორმით წარმოდგენილი, როგორიც არის დღეს. ამას არ დაუშვებს ამერიკა არც ერთ ვარიანტში, რომ რუსეთმა თავისი ბაზები განათავსოს მექსიკაში, ან რაკეტები და ან ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ზუსტად იგივენაირად ვარ დარწმუნებული იმაში, რომ საქართველო ვერასოდეს ვერ გახდება ნატოს წევრი ქვეყანა, მანამ სანამ რუსეთი იქნება ამ ფორმით და ამ ძალით წარმოდგენილი სახელმწიფო, როგორიც არის დღეს. სწორედ ეს არის მწარე რეალობა და თუ ვინმეს ამაში ეჭვი ეპარება და რაღაცა ლოგიკას ვერ ხედავენ, შეგიძლიათ ყველას გახსნათ რუქები, დახედოთ და აი იქ თვალნათლივ დაინახავთ ზუსტად იგივე შანსები გვაქვს, როგორც მექსიკას აქვს შანსი რამე კავშირში შესვლის რუსეთთან და მის ტერიტორიაზე რუსული ბაზების განთავსების, ზუსტად იგივე შანსი გვაქვს ჩვენც, რომ საქართველოში განვათავსოთ ამერიკული ბაზები და გავხდეთ ნატოს წევრი ქვეყანა.